ხშირად გონია, რომ მხოლოდ დიდი მოვლენები წვდიან ჩვენ ცხოვრებას, თუმცა შეიძლება ერთმა პატარა მოვლენამაც კი მიმართულება შეგვიცვალოს. იქნება ეს რომელიმე ადამიანთან გადაკვეთა, სურათი, ფრაზა წიგნიდან, ან თუნდაც ერთი ყლოპი ჩაი. ყველაფერი პასუხი ვერ იქნება და არც უნდა იყოს. ზოგჯერ საკმარისია კითხვა-დასვა, რომელიც გააჩენს სურვილს, რომ საკუთარ თავში ჩაიხედო. ეს კითხვები თითქოს ჰაერშია გამოკიდებული. არ ვეძებთ პასუხებს დაუყოვნებლივ. უბრალოდ ვუსმენთ, თუ როგორ ჟღერენ ისინი. და სადღაც ამ ქაოსში ერთი ჩვეულებრივი დღე უბრალოდ შეგახსენებს. შეგახსენებს, რომ რაღაც იწყება, რაღაც ისეთი, რაც აქამდე არ გაგიკეთებია. არ იცი სად მიგიყვანს ეს გზა, თუმცა ყველაზე საინტერესო ხომ გაუკვალაო გზებზე სიარულია, იქ არსებული პრობლემების მიუხედავად.